და იმ ლამაზი იქით ერთი კარგი სადღე მინდა შემოგთავაზოთ, ლექსად. თქვენ გენაცვალეთ ბიჭებო გულში. აი ეგ ლამაზი მშვიდობა არის, სიყვარულია, ეს უფრო არის და სულ თუ არაფერი ძმაო, ეს მშვიდობა არის მათი დამსახურება და მე მინდა იმ ვაჟკაცებს ეს ლამაზი ლექსი მინდა მიუძღვნა რა. გარეთ ცივა ქრისქარი, თვარე ვახშმობს მუხებში, ჩახშულია ჭიშკარი ადევს კლიტე უხეში. დედაბერი მიმჯდარა ბუხრის ახლო კუთხეში, თვალთა ცრემლი მომდგარა მოხუწმისევს ნუგეში. მუხლი მაინც უჭრიდეს, ხალხს შეზრავს და ომიდის, აღარ ძაძუ საბრალო, შავ ძაძებში დრო მიდის. ლოდინი და იმედი, ხვალე ძღამე ლოდინში. დედა მას ენაცვალოს, ხვალე ძღამე ლოდინში, მას ბორაში მოელის. დედი გახსენ ჭიშკარი, მე ვანო თუ არ გესმის გარეთ ცივა ქრისქარი. შენი შვილი დაბრუნდა. დედის ერთა ვაჟიკა, უვნებელი მაგარი, როგორც ცალი კაჟის ქვა. გახსენ კარი დედაო. შენ შვილს გარეთ რა უნდა, ეს ხომ მე ვარ არ გესმის, შენი შვილი დაბრუნდა. დედა ენას ვეღარ გძნობს, სწრაფად გება მძინარე. სიყვარულით კარს აღებს შვილო დედა შინარის, კარებს აღებს ღველვირით, იქ არავინ შანს მომარე, სული წვია შესქერის. ტკბილი იყო სიზმარი. როს მოხუცი ბუხრის წინ, შვილს სიზმარში ხედავდა იმ დროს მისი ვაჟიკა. მტერს ზოლაში კვეთავდა ის იბრძოდა წითლებთან, წითელ დროშას იცავდა. ჯარისკაცი რუსეთში ლენინს გაჰყვა მტკიცე და პირველ რიგში დაეცა. ტყვიამ აღარ იცალა მისი კონესა, ო დედა ზარბაზანმა დაფარა თავი დასდო სისხლისთვის. სისხლი ნორჩმა დაღვარა. ნახა ძაძუ საბრალო, ვეღარ დედის ჭაღარა. და იმ დღიდან მოელის, დედი გახსენ ჭიშკარი, მე ვანო თუ არ გესმის, გარეთ ცივა ქრისქარი. მოდი ბიჭებო აი ჭიქით, ვინც საქართველოს გულისათვის, სამშობლოს გულისათვის, ჩვენი გულისათვის, ჩვენი ოჯახების გულისათვის, თავისი ოჯახების გულისათვის, თავი გასწირა, გული შესწირა, ის ხელი ტყვია თავისი ლამაზი სხეულით გააჩერა, თავისი ხელით ფორმა ჩაეცოდა. დღეს ჩვენ მშვიდობა შემოგვინაჩუნა, იმ გმირების, იმ ვაჟკაცების ხსოვნა მოგონება იყოს ბიჭებო. გაუმარჯოს ბიჭებო, გაუმარჯოს. ჩვენი აწეული ჭიკა, ჩვენი გატეხული იყო მას იყო ფილიპოს. ყველა ლამაზი. ხსოვნა მარადიული გაუგზავნო. მოდი ახლა გალია და უგაკვაცო.